დაისის ქართული. ამ ცეკვაში განსაკუთრებით ჩანს პატივისცემა ქალის მიმართ, აი ეს რაღაცა რაინდული დამოკიდებულება, ეს აღფრთოვანება, ქალის ეს მორცხვობა, კლდემამოსილება, პირველად თითქოს უარს ეუბნება, მეორედ დათანხმდება, წამოყვება, შემდეგ ისევ ჩერდება. ქართულ ცეკვაში ძალიან კარგად ჩანს ჩვენი ბუნება. მე მახსოვს როგორ შეადარა გრიგოლ რობაქიძემ ქართულის მოცეკვავე ვაჟი სარკეში მზირალ ვეფხვს. ჩემთვის დაისი არის ოპერა ზაქარია ფალიაშვილის მიერ დაწერილი. 30-იან წლებში, როცა ეს ოპერა იქმნებოდა, მაშინ ილიკო სუხიშვილი ზაქარია ფალიაშვილმა დაპატიჟა ოპერაში, რათა დაედგა ცეკვები ამ ოპერისთვის. ამიტომ აი პირველი მასიური ქართული დაიდგა ზუსტად ოპერა დაისისთვის. ძალიან შთამბეჭდავია. ჩემი ერის სიმბოლოა. ერის, რომელსაც თავისი მებრძოლი სულით ბევრი რამის გაკეთება შეუძლია.